ამდით კვლავ პირდაპირ ეთერში სტუმრებთან ერთად გადაცემის ამ ნაწილში მემგონი თანხმდებით, რომ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრებთ. იმაზე, რაც განსაზღვრავს რეალურად ჩვენს ქვეყანაში კულტურის პოლიტიკა. საქართველოს მთავრობის ინიცირებით მიმდინარეობს კულტურის ეროვნულ სტრატეგიაზე მუშაობის პროცესი, რომელიც 2015 წლიდან დაიწყო. სანამ საბოლოო ვერსია შეიქმნება, უკვე დაიწყო სამუშაო ვერსიაზე მუშაობა. იგეგმება ძალიან ბევრი შეხვედრა, ძალიან ბევრი პრეზენტაცია და ასე შემდეგ. უფრო დეტალურად ბუნებრივია ვისაუბრებ ჩვენ სტუმრებთან ერთად. ლევან ხარატიშვილი, კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის მოადგილე, რაგნარ სიელ, საერთაშორისო ექსპერტი. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოგდანებისთვის. ჩვენ აღნიშნეთ და მე მგონი თანხდებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და გვიხარია, რომ დღეს სწორედ ჩვენ სტუდიაში საშუალება გვაქვს, რომ ამ თემის მნიშვნელოვან დეტალებზე ვისაუბროთ. მოდი თავდაპირველად საუბარი დავიწყოთ ზოგადად სტრატეგიის შესახებ და შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს, რას გულისხმობს ეს გეგმა, რამდენ წლიანია და შემდეგ უკვე ვისაუბროთ კონკრეტულად რა ნაბიჯები გადაედგა უკვე სამუშაო ვერსიისთვის. დიდი მადლობა, მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის, მიესალმებით მაყურებელს. დიახ, ნამდვილად, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი, მე ვიტყოდი ისტორიულიც, იმიტომ რომ პრაქტიკულად საქართველოში, კულტურის სფეროში გრძელვადიანი ხედვა იმისა, თუ რა წარმოადგენს კულტურა, როგორ უნდა განვითარდეს, ის აქამდე არ არსებობდა. სამწუხაროდ, დიახ, ნამდვილად და როგორც თქვენ სწორედ ბრძანეთ, მთავრობის ინიციატივით კულტურის სამინისტრომ დაიწყო კულტურის სტრატეგიის შემუშავება. ეს არის 10 წლიანი სტრატეგია. 2025, ანუ დოკუმენტი ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ, გვიყვება იმას, თუ როგორ წარმოუდგენია კულტურა 10 წლის შემდეგ. ანუ როგორი არის საქართველოს კულტურულად 2025 წელს. და დოკუმენტის შემუშავებამდე, ანუ დღეს საზოგადოებას აქვს უკვე შესაძლებლობა რომ ნახოს დოკუმენტის სამუშაო ვერსია. მთავარი პრინციპი ამ დოკუმენტის შემუშავების იყო საყოველთაობა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია უნდა საზოგადოების ჩართულობა. სხვა შემთხვევაში იყო მცდელობები იმისა, რომ შემუშავებულიყო პოლიტიკის დოკუმენტები, რომელიც ძირითადად იწერებოდა კაბინეტებში ძალიან ვიწრო ექსპერტთა ჯგუფების მიერ. საზოგადოება მას არიცნობდა. არც ხელმისაწვდომი იყო და არც შინაარსი იყო და რაც თავი არც განხორციელებულა და შესაბამისად ეს დოკუმენტები თაროზე იმტვერებოდა ეს კონცეფციები, ამიტომ ჩვენი მიზანი იყო სწორედ ის, რომ დაგვეწყო პროცესი, რომელიც იქნებოდა საყოველთაო და აქცენტი გავაკეთეთ პროცესზე და არა თავად დოკუმენტზე. ანუ ამ შემთხვევაში ეს იქნება რიგითი მოქალაქე, ეს იქნება კულტურის სფეროს წარმომადგენელი თუ არა კულტურის სფეროს წარმომადგენელი, მას შეუძლია თავისი რჩევა, რეკომენდაცია მოგცეს და ხედვა მასთან დაკავშირებით. და ეს შემდგომ თუ იქნება გონევრული და ასე ვთქვათ საინტერესო, აუცილებლად გათვალისწინებული იქნება საბოლოო ხედვის შემუშავების დასაშვები. ეს პირველი ეტაპი პროცესის სწორედ იმას გულისხმობდა, რომ არც ერთი სიტყვა ამ დოკუმენტში არ არის სამინისტროს მიერ დაწერილი. ყველა სიტყვას აქვს თავისი წყარო მითითებული. აი ეს არის არც წყარო, არის შეხვედრები, რომელიც ჩვენ წარმართეთ მთელი საქართველოს მასშტაბით რეგიონებში, დარგობრივი შეხვედრები დარგის სპეციალისტებთან და წერილები, რომელიც დავაგზავნეთ სხვადასხვა უწყებებთან, იქნებ სამეცნიერო ორგანიზაციებთან, ჩვენ უნივერსიტეტებთან, ინსტიტუციებთან და ასე შემდეგ. პასუხები, რომელიც მივიღეთ, ჩამოაყალიბა სწორედ აი ამ მასალამ, ჩვენ ეს სტრუქტურირებული ფორმა მივესით მას და წარუდგინეთ უკან კვლავ საზოგადოებას იმისათვის, რომ ყველაფერი ის ნამდვილად გადავამოწმოთ, რომ ისე არის თუ არა, როგორც საზოგადოებამ თავად დაუკვეთა კულტურის სამინისტროს. და დღეს გვაქვს პროცესი უკვე, რომელიც მიმდინარეობს, სადაც საზოგადოება თვითონ კითხულობს, აკორექტირებს და გვიგზავნის და გვიზიარებს უკვე მის შენიშვნებს. ხედვა თავიდანვე ამ ას შეხვედრების შედეგად და იმის შემდეგ, რაც უკვე საფუძვლიანად იქნა შესწავლილი პრობლემები თუ ასე შემდეგ. აი დღეის მდგომარეობით რა კონკრეტული პრობლემები ან რა კონკრეტული პრიორიტეტები, რომელიც აი ხვალზე და აუცილებლად უკვე უნდა შესრულდეს და პროცესშია? კულტურის რომელ სფეროში არის ყველაზე მეტად ასე ვთქვათ დახმარების საჭიროება და ასე შემდეგ? მე როგორც ვთქვი, უკვე კულტურის სამინისტრო მუშაობს აი ამ საკითხების გაუმჯობესებაზე, ასე ვთქვათ, რომ პარალელურ რეჟიმში. დიდი მადლობა, ძალიან სწორი დასმული კითხვა არის. ანუ სამინისტრო არ ელოდება დოკუმენტის დამტკიცებას, რომ იმ მიმართულებით წარმოთქვეს საქმიანობა, რომ უპასუხოს იმ გამოწვევებს, რომელიც არის ამ სფეროში, რა თქმა უნდა. დოკუმენტში ჩვენ ამაზე საუბრობთ, ანუ იმ პრობლემებისა და გამოწვევების საპასუხოდ სამინისტროს უკვე გადადგმული ნაბიჯები და დაგეგმილი რეფორმები რა არის. რაც შეეხება თვითონ დოკუმენტს, საზოგადოებამ გამოყო 8 ძირითადი პრობლემა და ჩვენ ეს 8 ძირითადი პრობლემა სტრატეგიულ მიმართულებად ვაქციეთ. ეს სტრატეგიული მიმართულებები არის: ცნობიერების ამაღლება და განათლება ამ სფეროში ზოგადად.
იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ ცნობიერების საკმაოდ დაბალი დონე არის კულტურის მნიშვნელობის ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ხშირად ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობთ ამაზე, ძალიან ბევრს საფრთხეს ვამბობთ კულტურაზე, მაგრამ ამ რეალობას ისწრებდება და ამიტომ ჩვენ აი ამ ნაწილში საუბრობთ ამაზე. საუბრობთ რა თქმა უნდა კულტურის ხელმისაწვდომობაზე, იმიტომ რომ ჩვენს ხელთ არსებული კვლევებით, რაც არ უნდა მდიდარი იყოს ჩვენი კულტურა, ხშირ შემთხვევაში ის ძალიან ბევრი საზოგადოების ჯგუფისთვის არის მიუწვდომელი. როგნებავთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირისთვის, გნებავთ ეთნიკური რეგიონებისთვის, მაღალმთიანი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბავშვებიც რომ ეს შეხვედრები რეგიონებშიც ჩატარდა ხო და არ იყო მარტო დედაქალაქში. რა თქმა უნდა, ჩვენ რეგიონებით დავიწყეთ და მეორე ეტაპიც რეგიონებში მიმდინარეობს. ეხა პარალელურად შეხვედრები და პარალელურად თბილისში. და იცით რა მინდოდა მეკითხა? აი უცხოური ინსტიტუციებს სწორედ თომარი ყავს ჩვენ რა როლი აქვთ და რა დახმარებას იქნება ორი სიტყვა თომარსაც ვკითხოთ. რა თქმა უნდა. Yes. I have been working with this traditional here. მე მუშაობ სტრატეგიაზე საქართველოში 2014 წლის აგვისტოდან, სადღაც წელიწად ნახევარი ფაქტიურად და მე მინდა გითხრათ, რომ საერთაშორისო ექსპერტების როლი არ არის იმაში, რომ უთხრან თუ როგორ უნდა რა უნდა დაიწეროს ამ სტრატეგიაში, იმიტომ რომ აი პოლიტიკა, კულტურის და სტრატეგია ვერ იქნება გადმოტანილი პირდაპირ. ყველა ქვეყანა არის უნიკალური კულტურის მქონე, აქვს თავის ტრადიციები, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენი როლი იმაშია, რომ რჩევა მიიქცეთ საქართველოს მთავრობას თვითონ უშუალოდ პროცესზე. თუ აი როგორ უნდა წარიმართოს ეს პროცესი, რომ იყოს ღია, გამჭირვალე, დემოკრატიული, მაქსიმალურ დონეზე. იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი ხალხი, მეტი სექტორი იყოს ჩართული და გავიგოთ მათი აზრი, მათი შეხედულებები და კიდევ ჩვენ გავაკეთეთ შედარებითი ანალიზი სხვა ევროპის ქვეყნებთან, იმიტომ რომ ძირითადი საკითხები როგორც არის აი თუ რამდენად მოცულობით იქნება ინფრასტრუქტურა, სოციალური გარანტიები, ცნობადობის ამაღლება, განათლების ამ სფეროში და ასევე იმ ადამიანებისთვის ხელმისაწვდომობა, რომელსაც სპეციფიური საჭიროებები აქვს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ ეს არის ჩვენი სურვილი, რომ მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს რა თქმა უნდა აქვს პრობლემები, ისევე როგორც სხვა ქვეყნებს, მაგრამ კულტურული სტრატეგია, რომელსაც ჩვენ წერთ, უნდა იყოს ძალიან თანამედროვე კულტურული სტრატეგია, რომელიც არსებობს ევროპაში. და რატომ არა? ძალიან სწორად აღნიშნეთ ჩვენმა სტუმარმა, რომ ბუნებრივია, წარმოუდგენელია მართლაც ერთგვარი copy paste-ი ბრწყალებში ვეთყვი მოხდეს და პირდაპირ გადმოვიდნენ ჩვენს ქვეყანაზე, ბუნებრივია უნდა მოხდეს ჩვენს რეალობაზე მორგება, ხომ? ალბათ ეს შეხვედრებიც არის სწორედ ამისთვის გათვალისწინებული. ღია შეხვედრებზე მინდა გითხოთ, რომელიც გუშინ გამართა და ასევე დღესაც იმართება. ეს არის შეხვედრა საზოგადოების საზოგადოებასთან, ნებისმიერ მსურველს შეუძლია მოვიდეს ამ შეხვედრაზე და დაესწროს და მისთვის საჭირო ინფორმაცია მიიღოს, ხომ? იახ, აბსოლუტურად. ყველა ჩვენი შეხვედრა პრაქტიკულად ღია ფორმატს ატარებდა, მიუხედავად იმისა, რომ ნაწილი იყო მოწვეული სტუმრები, იმიტომ რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც დარგზე გვაქვს საუბარი, რომ ნამდვილად იყვნენ წარმოდგენილი დარგის სპეციალისტები, მაგრამ ბუნებრივია ყველა შეხვედრის, ასე ვთქვათ, ფორმატი არის ღია. და მათ შორის ისიც, რომ სამინისტროში დღეს შექმნილი არის ყველა რესურსი იმისათვის, რომ ხო არის ბევრი მიზეზი, რის გამო შეიძლება ადამიანი ვერ მოვიდე შეხვედრაზე. ანუ ჩვენ უზრუნველყოფთ ყველა რესურსს. ჩვენი სტრატეგიის სამუშაო ვერსია არის უკვე ვიკიპედიაზე. დოკუმენტი არის ვებგვერდზე აკრეთული და ნებისმიერ დროს შეუძლია ადამიანმა გადმოიწეროს. არის ხელმისაწვდომი ხელხაზზე, შეუძლია ადამიანს დარეკოს და გაგვიზიაროს პირდაპირ მოსაზრებები და რეკომენდაციები ელექტრონული ფოსტის მეშვეობით. ინდივიდუალურად მოვიდეს და შეხვდეს სამინისტროს თანამშრომელს, ოფიციალურად შემოიტანოს განაცხადი და ამით დააფიქსიროს თავის პოზიცია. ამიტომ ყველა რესურსი, რაც კი დღეს კაცობრიობა აქვს ამ შემთხვევაში ინფორმაციის გაზიარებისა და მიღებისთვის, უკვე არის დანერგილი ამ პროცესში. ბატონო ლევან, ჩვენ რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი გამოვყავით, რაც აი ამ შეხვედრების დროს გამოიკვეთა. ასევე შეგვიძლია დავამატოთ მე როგორც ვიცი კულტურის მუშაკების დაბალი ანაზღაურება, ხომ? და კიდევ რამდენიმე საკითხია, რაზეც ბუნებრივია უნდა გკითხოთ და გველოდებით თქვენ გამასახლს. კი, რა თქმა უნდა, ანუ ჩვენი დოკუმენტი ამ შემთხვევაში პრაქტიკულად რვა სტრატეგიული მიმართულება იმ ლოგიკით არის გაწერილი, რომ ის პასუხობს ყველა იმ გამოწვევას და პრობლემას, რომელიც დღეს კულტურის სფეროში არის. ჩვენ საუბრობთ კულტურის ინფრასტრუქტურაზე, ჩვენ საუბრობთ დაბალშრომის ანაზღაურებაზე, ჩვენ საუბრობთ
მასშტაბლებების რომლებიც ხელოვნების დარგში მოღვაწეობენ მათი სტატუსის ამაღლებაზე ჩვენ საუბრობთ დამატებითი ფინანსური რესურსის უზრუნველყოფაზე ხომ იმიტომ რომ არც ერთი ქვეყანა მსოფლიოში რაც არ უნდა განვითარებული იყოს ის ეკონომიკურად არ არის საკმარისი კულტურისთვის დაფინანსება მხოლოდ სახელმწიფოებრივი ყოველთვის უნდა არსებობდეს ალტერნატიული წყაროები ჩვენ აქ საუბრობთ კანონზე მეცენატობის შესახებ ანუ ქველმოქმედების შესახებ ჩვენ აქ საუბრობთ იმ გამოცდილებაზე რომელიც არის არც თუ ისე ახალი საქართველოს რეალობისთვის ოცა ლატარიიდან შემოსული თანხა შეიძლება იყოს მიმართული კულტურის და სპორტის დაფინანსებაზე ასევე არსებობს პრაქტიკა სადაც აქციზიდან რომელიც ალკოჰოლური სასმელის და თამბაქოს აქციზიდან შეიძლება იყოს მიმართული კულტურის ხელშეწყობაზე ამისთვის ალბათ უკვე კანონმდებლობაზე და აუცილებლობების შესატანი ხო ეს ხო თუ ქველმოქმედებაზე კანონი მიღებული იქნა მაშინ ესე იგი დას როდესაც საზღვარ გარეთ მეცენატები აფინანსებენ კულტურას ეს მათი პირადი სურვილიც არის და მათი ნება მაგრამ ასევე არის ვალდებულება რომელსაც კანონმდებლობა სახელმწიფო და ამ შემთხვევაში ეს არის ერთგვარი გარანტიები რომ აღარ იქნება ალტერნატიული ფინანსური დაფინანსების მოძებნის ისინი ვალდებულება და აუცილებლობა რა თქმა უნდა და ჩვენ უპირველეს ყოვლისა რასაც ეს დოკუმენტი ჩვენი კულტურის სტრატეგია პასუხობს ეს არის ხელახალი გააზრება კულტურის როლის თუ მანამდე ცნობილი იყო თითქოს და რომ კულტურა არის რაღაცა გარკვეული ფუფუნების საგანი რომ კულტურაზე ვფიქრობთ მას შემდეგ რაც ყველა სხვა სოციალური ეკონომიკური პრობლემა გვაქვს მოგვარებული ეს დოკუმენტი აბსოლუტურად სხვა რეალობაში ამბობს დღეს ჩვენ ამ დოკუმენტით საუბრობთ იმაზე რომ კულტურას აქ ძალიან სერიოზული ეკონომიკური პოტენციალი კულტურას შეუძლია ქვეყანაში აკუმულირება მოახდინოს იმ თანხის რომელიც დაეხმარება ქვეყანაში როგორც საქართველოს. კი და აი რაგნარი ჩვენი სტუმარი არის ექსპერტი ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დარგისა რომელიც დღეს ევროპაში ბევრად აქტუალურობას იძენს ყოველდღიურად ეს არის შემოქმედებითი კულტურული ინდუსტრიები. ეს არის სწორედ ის რაც თითქოს და უცხო შეიძლება იყოს ვიღაცისთვის მაგრამ არის ძალიან ტრადიციული ჩვენთვის. ეს არის ტრადიციული რეწვა მაგალითად ის რითაც ჩვენი ქვეყანა არის ძალიან დიდარი ძალიან ტრადიციული და შეიძლება ამხრივ ხომ მემდინარეობს რაღაცა კონკრეტული მიმართულებით მიდის რომ აი ეს რეწვა რომელიც ჩვენთვის არის ძალიან ტრადიციული კიდევ უფრო განვითარდა და უფრო პოპულარული გახდეს იმიტომ რომ ვიცი რომ ძალიან ბევრი ღონისძიება იგეგმება და ეთმობა სწორედ ამ თემას ხომ კი კი აბსოლუტურად ეს არის სწორედაც ხელახალი გააზრება იმისთვის რომ კულტურა არ არის გადაყრილი თანხა კულტურა არის ინვესტიცია რომელსაც მოაქვს ძალიან სერიოზული დივიდენდები და აი ამაზე არის პრინციპში აგებული მთელი ჩვენი და ძალიან ერთმანეთზე გადაჭრილია კულტურა და ტურიზმი მაგრამ რა თქმა უნდა იგივე კულტურის იგივე ტურიზმის ადმინისტრაციის სტრატეგიას თუ ნახავთ თქვენ ნახავთ რომ 80% დოკუმენტის კონცენტრირებული არის კულტურაზე და კულტურულ მემკვიდრეობაზე ბუნებრივია იმიტომ რომ ჩვენი ექსპორტი ეს არის თავი ეს არის კულტურა და ეცით თქვენთვის კიდე რამე უნდა მეკითხა ალბათ ესეც მნიშვნელოვანია რომ დაუშვათ კულტურა არ მოიცავს რომელიმე ერთ მიმართულებას ხო ეს არის ლიტერატურა კინო ზეკთა დაცვა მუსიკა და ასე შემდეგ რამდენად მნიშვნელოვანია რომ სწორედ იყოს აკუმულირებული თანხები ყველა მიმართულება და რომელიღაცა მიმართულება მარცა იყოს მეტი თანხა ეს არის მნიშვნელოვანი მე მგონი ხა ამ შემთხვევაში მე მუსიკოსი მე მუსიკაში მინდოდეს მაგრამ საქართველოს კულტურისთვის არ ვეკნებოდი სამართლიანად რომ გადანაწილდეს აი მოიქებს თუ მომაგვიბას იყოს აი ევროპის მაგალითზე როგორ ხდება My own background I'm from Estonia. მე ესტონეთიდან ჩემთავზე და ბოლო 25 წელი ესე იგი დასაწყისი იყო ძალიან მსგავსი. მე არ ვიცი ეს კარგია თუ ცუდი საქართველოსთვის, მაგრამ ძირითადი პრობლემები და საკითხები არის ძალიან აქტუალური ესე იგი მთელი ევროპის მასშტაბით. ანუ რაღაცა განსაკუთრებული სიტუაცია არა გაქვთ. ეს პრობლემა სხვაგან აღარც ყველგან არის. როგორც ამბობს ministris moadgila moadgile პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია რომ კულტურა ცენტრალური პოზიცია დაიკავოს ჩვენ გვექნება საუკეთესო კულტურის სტრატეგია სოფლიოში მაგრამ თუ კულტურა არ დაემატება ესე იგი განათლების პოლიტიკას ინოვაციას მეწარმეობას ტურიზმს და საგარეო პოლიტიკას მაშინ ესე იგი ის იქნება მარგინალიზირებული გადაწეული სადღაც უკანა პლანზე და ესე იგი უბრალოდ მაშინ ვილაპარაკებთ იმაზე რომ უბრალოდ გავძღეთ, მივიღოთ განათლება და კულტურა სადღაც იქით იქნება მეორე პლანზე. და როდესაც ჩვენ ვილაპარაკობთ ესე იგი შემოქმედებითი წარმოებაზე, აი კულტურის ინდუსტრიაზე, ესე იგი კულტურა არ ნიშნავს მხოლოდ ფულის დახარჯვას, ან ფულის დაკარგვას გართობაზე, არამედ კულტურა არის სამუშაო ადგილები, ეკონომიკური ზრდა, ახალი იდეები, პროდუქციის განვითარება.
ტურიზმის განვითარება ის იმდენად ბევრ ამას მოიცავს კიდე ჩვენს პატარა ქვეყანაში ესტონეთში ხო 1.2 მილიონი ადამიანი რო ცხოვრობს ესე იგი სადღაც ესე იგი მე გეტყვით რომ სადღაც 12%-ია ჩვენი კომპანიები სწორედ აი ამ მიმართულებით მუშაობს კულტურის პროდუქტიულობა შემოქმედებითი იმიტომ რომ ეს არის ბიზნესის ნაწილი ის არის ჩვენი შიდა მზარდი პროდუქტის ძალიან დიდი ნაწილი და როცა პრემიერ-მინისტრი ან ეკონომიკის მინისტრი ან ფინანსების ესე იგი იაზრებს უკვე იმას რომ ეს არ არის საკითხი რომელზეც უნდა ისაუბრო რომ აი გაუზრდი ბიუჯეტს ან მოუჭრი არა აქ საუბარია ქვეყნის კონკურენტუნარიანობაზე და აი ამ მიდგომით ქვეყანა სხვანაირად იქნება განვითარებული ანუ აქ მიმართულებით გავიაზროთ ის რომ როდესაც ბევრი საჭიროება ქვეყანაში თქვა სოციალური შეიძლება ამის გამო ხდებოდა რომ როცა ძალიან უჭირს დიდ ნაწილს მოსახლეობას თქვა აქცენტი კეთდებოდა სხვა რამეზე მაგრამ უნდა მოხდეს განსხვავებული აღქმა რომ შეიძლება ეს პრობლემები სწორედ ამ გზითაც დაგვარდეს ეს პროგრამა ითვალისწინებს იმას რომ ამ შემთხვევაში არ არის ფუფუნება კულტურა არის ბიზნესის უდიდესი ნაწილი რომელსაც ასევე შემოაქვს შემოსავლები რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი რაც საბოლოოდ ქვეყნის განვითარებისთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი ბევრ სეგმენტში ასე და თვითონ კულტურის ასევე საუბრის ბოლოს რამდენხანს გაგრძელდება ეს სამუშაო პროცესი და როგორი არის თქვა სამომავლო გეგმები კეთილი მოგახსენებთ ჩვენ უპირველეს ყოვლისა ამ პროცესის უნიკალურობას კიდევ ისიც უსვავს ხაზს რომ ეს დოკუმენტი პირველად საქართველოს ისტორიაში იქნება დამტკიცებული მთავრობის მიერ და ეს იქნება სავალდებულო განსახორციელება. ანუ ერთი არის რომ ჩვენ შეიძლება ძალიან კარგი დოკუმენტი შევქმნათ როგორც რაგნარი საუბრობს მაგრამ თუ ის სავალდებულო განხორციელების ნაწილში უკვე იქნა ასე ვთქვათ ნებაყოფლობითი მაშინ ჩვენ იმ შედეგს ვერ მივახცეთ. ამიტომ მარტის თვეში ჩვენ გეგმავთ რომ უკვე აი ამ კონსულტაციების შედეგად მიღებულ რეკომენდაციებს ავსახავთ დოკუმენტში, ვსრულყოფთ მას და უკვე მთავრობას წარუდგენთ ინფორმით, რა ფორმითაც ის დიდი სურვილი გვექნება რომ დამტკიცდება და შემდეგ უკვე ამ დოკუმენტის დამტკიცების შემდეგ ჩვენ ვიწყებთ მის განხორციელების სამოქმედო გეგმაზე მუშაობას. ანუ წელსვე იქნება უკვე ცნობილი კონკრეტული ნაბიჯები, თუ რას ვაკეთებთ იმისათვის რომ მივახციოთ იმ მიზნებს, რაც გაწერილი არის დოკუმენტში. და ბუნებრივია ეს ნაბიჯები ცნობილი იქნება ჩვენთვის ტელევიზიებისთვის და ყველასთვის ალბათ. აბსოლუტურად, ეს პროცესი თავისთავად უკვე იმდენად გამჭვირვალეა, რომ ჯერესერთი ამ პროცესს დასასრული არ აქვს. სტრატეგიის დასრულების შემდეგ სამოქმედო გეგმა და სამოქმედო გეგმის შემდეგ ჩვენ მუშაობთ რეგიონებთან რეგიონული სტრატეგიის დოკუმენტების შემუშავებაზე. ანუ ყველა ჩვენი რეგიონი, ყველა ჩვენ რეგიონს აქვს თავისი სიმდიდრე, თავისი სპეციფიკა, თავისი უნიკალურობა. ჩვენ მუშაობთ იმაზე, რომ რეგიონებში მოხდეს ინდივიდუალური სტრატეგიების შემუშავება და ინდივიდუალური სამოქმედო გეგმების, რათა დავიდეთ ყველა სოფლამდე საბოლოო ჯამში. ყველა სოფელში ჩვენი დევიზი არის, რომ უნდა ჩქებდეს კულტურული სიცოცხლე. მივესალმები ამ ფანტასტიკურ წარმოდგენას, წარმატებები მინდა გისურვოთ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და მართლა ყველა ველოდებით აი ამ რეალურ ნიშნებს აი ამის ამუშავებს. იმედია რომ ყველა მომდევნო ნაბიჯი წარმატებული იქნება. მანამდე უკვე ძალიან კარგია რომ პირველად გვაქვს ესეთი შემთხვევა რომ ყველას ვინც დაინტერესებულია შეუძლია რომ თვითონ ჩაერთოს და თვითონ გადაწყვიტოს რა გზით განვითარდება ეს ყველაფერი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. შევისვენოთ ხო ცოტა ხნით და დაბრუნდებით რეკლამის შემდეგ.